Cartulic abebi cati bebit, cihtic obebita da mandilebit. Aciarulic abebi abalahit, megrul abhazuri, rajuli, mohevuri, svanuri, tușuri, meshuri samosi verzhlis chaprastebit, camrebita da samkaulebit. Erovnuli samosi odzdamerte saukuneshi, uzoles cartul istoria sueba. Vitre tradițiul abebi de ciohebi srul opil sahes mirevs, haturebi designerebi dam keravebi ak umnișnelo detalebzecki didihnis manzilze mușaoben. Cartuli eronului samosi sau cunebis manzilze ikneboda da vitardeboda. Mnișnolovan sulilebebs ganitzdida rogorc bunebrivi ganvitarebis gzaze, ise mezobel khalkhebtan urtiertobis shedegad. Cartuli khalkhuri chatsmulobis ganvitarebas khangrdzlivi gza aks gavlili, tumtsa am gzaze qoveltvis shenarchunebuli iqo tvitmqopadoba da eronuli suli. Tulia saubari udzveles droze, samtsukharo aro materialuri masala zalze tsota. Ჩვენ ძირითადად გვაქვს შემორჩენილი გარკვეული ფრაგმენტები ადრეული საუკუნეებიდან, მაგრამ ცელი მასალა არის უკვე დაწყებული მე-18 საუკუნის შემდგომ. Ეს მატერიალური თუ არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, გარკვეულ არქეოლოგიურ მონაპოვრებს არის სხვადასხვა ფრაგმენტები ქსოვილის საეკლესიო შესამოსელიც, აქედანაც შეიძლება გარკვეული აზრის გამოტანა. Eronuli Samosis istoriis gasarkvevat udidesi mnishvnoloba enicheba etnografiul masalas, romelits qvela sva tsqarostan shedarebit sheitsavs realurad motsemul chatsmulobis fakturas, targebs damzadebis protsess, chatsma dakhurvis tsesebs. Saukuneebis manzilze gamomushavebuli Samosis sakheebis shesadzleblobas izleba tvali mivadevnot chatsmulobis istoriis ganlis saphekhurebs. Traditsiuli kartuli kostyumis shestavla mkholod me-5-6 saukuneebidana shesadzlebeli, mkholod mas shemdeg rats ჩნდება წერილობითი წყაროები და საეკლესიო მხატვრობა, სადაც მწირცნობებს მაინც ხვდებით ტანისამოსის შესახებ. მე-16 საუკუნეების ქართული ჩასაცმელი საფუძვლიანად არის შესწავლილი მკვლევართა მიერ და მასალის სიმცირის გამო ეს უგრძესი პერიოდი ფაქტობრივად ერთ ეტაპად არის მიჩნეული. პირველ რიგში უნდა შევისწავლოთ, რა მემკვიდრეობა გაგვაჩნია, რა მოაღწია ჩვენამდე, შევისწავლოთ, რა გავლენები იყო სხვადასხვა ქვეყნებიდან, ეს იქნებოდა ევროპა, ეს იქნებოდა ოსმალეთი თუ ირანი, და შემდგომ აი ამ, ასე ვთქვათ, ამ ნენელა ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა მივყვეთ საუკუნეების მიღმა თუ რა იყო. ჯერ კიდევ სამწუხაროდ ესე სათანადოდ შესწავლილი ეს მასალა არ არის. Ქართველი მამაკაცის ჩაცმულობაში ჩოხამდე თავდაპირველად გავრცელებული იყო გრძელი ჩასაცმელი კაბა, რომლის გარედანაც ყელთან ან მხართან შეკრულ მოსასხამს იცვამდნენ. კაბა წელში დავიწროვებული იყო გრძელი და ვიწრო სახელოებიანი, ქობისკენ კი გაგანიერებული, ქობა რკალისებურად შეჭრილი. მკვლევართა მიერ ქობის ეს რკალისებური ჭრილი სპარსულ სტილად არის მიჩნეული. მოსასხამი ორი სახის იყო: გრძელი წელში დავიწროვებული და ძალიან გრძელი და ვიწრო, ანუ ცრუ სახელოებიანი, რომელშიც მკლავის გაყრა შეუძლებელი იყო და ძირითადად სამოსის მხატვრულ გასაფორმებლად გამოიყენებოდა. მსგავსი ტიპის სრულსახელოებიანი მოსასხამი მე-6-მე-10 საუკუნეებში იყო გავრცელებული აღმოსავლეთ საქართველოს მთასა და დაღესტანში. დროთა განმავლობაში ქართველმა მამაკაცმა თავადური კაბა მიივიწყა. დღესდღეობით კი ისტორიულ მასალებზე დაყრდნობით მკვლევარებმა და დიზაინერებმა მოახერხეს კაბის პირვანდელი სახის აღდგენა. არსებობს ჩოხის წინაპრები, ანუ რომლებმაც შეინარჩუნეს თავის სახე და ფაქტიურად ბოლომდე მოვიდნენ მე-19-მე-20 საუკუნის დასაწყისამდე, იყო სამწუხარო, რომ დღეს ქართველები ვერ ცნობენ ამ სამოსს. ეს არის ქართული კაბა. ეს არის ჩოხის ერთ-ერთი წინაპარი, რომელიც უძველ, ესე საკმაოდ ძველ ნიმუშებში ფიქსირდება, ეს თავისი საყელოთი, თავისი საინტერესო ყოშით, სახელოთი, რომელიც გამოარჩევს მას,
ხშირად სრულ სახელოს უწოდებენ, იმიტომ როგორც სახელო არ გამოიყენებოდა, არამედ როგორც სამშვენისი. სიახლე იყო, აი მარტო ჩვენთვის კი არა, საზოგადოებისთვისაც სიახლე იყო. ახლა მამაკაცის ხასთან დაკავშირებით ვიტყვი, ქალაქური კაბა, რომელიც ну, კი არსებობდა ფილმებში გვაქვს ნანახი, ხშირად თქვით და კიდევ გავიმეორებთ ქეთო და კოტე, ასე შემდეგ ძალიან ბევრ ფილმშია, მაგრამ აქტუალური არ იყო ეს. და მოხდა დაინტერესება ჩვენი მხრიდანაც და მე აღმოჩნდა, რომ ეს კლიენტურასაც, ასე რომ ვთქვათ, მოეწონა ეს იდეა და წამოყვა. ხშირად გვიკვეთავენ ქალაქურ კაბას. Самоси социалური ფენის მიხედვით მუდამ განსხვავდებოდა. ქართულ ჩაცმულობაში კი ეს ნაკლებად იგრძნობოდა. ძირითადი განსხვავება ჩვენი ქვეყნის სოციალურ ფენებს შორის სამოსის ქსოვილს შეეხებოდა. დარბაისელი თავადები და დაწინაურებული ფენის წარმომადგენლები უფრო ძვირფას ხავერდისგან შეკერილ კოსტუმს ატარებდნენ, რომელიც ძვირფასად უნდა ყოფილიყო გაწყობილი ხავერდისვე კანტითან ოქროს ყაითნით. ასეთი ფუფუნების საშუალება კი გლეხს არ ჰქონდა. ქალაქური თავადური კაბის დიზაინის ელემენტები შემდგომ უკვე ჩოხაში საისახა. აი ეს გახლავთ, ეს ყოშია, ესეთი ენის ყოში, ანუ იგივე ენა ასე იწოდება და ესეთი ფორმა აქვს, რომელიც ხელის მტევანს ეფარება შემდეგ ზემოდან. და აი აქ იკვრება, აი ამ სკვნილებით, აი აქ იკვრება. ეს გადმოძახილია ფაქტიურად იმ ქალაქური თავადური კაბიდან, რომელიც შემდეგ ჩოხაში გადმოვიდა. ოქრომკედით ან ვერცხლმკედით, ხავერდის კანტით იმ კაბაში იყო გაფორმებული. როგორც კეთდებოდა ძველად, ეხლა ზუსტად ისევე კეთდება და ესეც ხელით ყველაფერი დღესაც ხელით კეთდება ჩვენთან. ეროვნულ სამოს და მისი ტარების წესს სხვადასხვა სიმბოლო და დატვირთვა ჰქონდა. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი ლიტერატურულ წყაროებთან ერთად ის ფოტომასალა, რომელსაც მკვლევარები დღემდე სწავლობენ. შემიძლია ვთქვა თავადურ კაბაზე, ქართულ კაბაზე, აი ეს სახელოები რო აქ ყურთმაჯებს ეძახიან. ესე სიმბოლო იყო, რომ ესე აი ერთგვარად აიკეცავდნენ. ბევრ სურათებში არის. იყო კარხასიაძე ყოფნისა, ხინის სიმბოლო. საერთოდ ეს სიმბოლოები ბევრი არის, იმიტომ რომ ადრე ხალხი ასე ვთქვათ, ერთმანეთს ამით აფასებდა, თუ აი რაღაც გარკვეული სოციალური და წრი გარკვეული სოციალური ესეთი ინფორმაცია იყო ეს. უძველესი დროიდან საქართველოში ყოველდღიური ტანსაცმლის დამზადებას თითქმის ყველა ქალი ახერხებდა. მაღალი სოციალური ფენა კი სამოსის ხელოსნებს იწოვდა. საინტერესო იყო ტანსაცმლის ფერები და შემკობის წესი. ძირითადად მიღებული იყო ღია ფერის სამოსელი, მუქი და ღია წითელი, ცისფერი, იისფერი, ყავისფერი. ფართოდ იყო გავრცელებული ტანსაცმლის შემკობის წესი მარგალიტებით, ძვირფასი ქვებით, ოქროს ზაფით ნაქარგი ქსოვილებით, ოქროს ღილებით. მკვლევართა ნაწილის აზრი, რომ საქართველოში მხოლოდ სამი ფერის ჩოხა იყო გავრცელებული, დღეს უკვე დადასტურებულად შეგვიძლია მცდარად ჩავთვალოთ. ის მოსაზრება, რომ ვითომ მხოლოდ სამი ფერის ჩოხა იყო და ასე შემდეგ, ეს გაქარწყლებულია, იმიტომ რომ აი ჩვენ შეგვიძლია მივიდეთ და ნახოთ მუზეუმებში რაღაც ისეთ საოცარ ლურჯ ფერს ნახავთ, მწვანე ფერს ნახავთ, რაღაც საოცარი გრადაციები ამ რუხისა, ასევე მიწისფერი, ყავისფერი, რა ვიცი, აღარ ლაპარაკობ ახლა კიდევ აი ის კი არა, ყვითელ ჩოხასაც კი ნახავთ რა, აი ღია ყავისფერს. ანუ მთავარი ის კი არ არის, რომ ფერადოვნება მაინდამაინც დაკავშირებულია რაღაცა სიმსუბუქესთან მხოლოდ, არა, შეიძლება აი ესეთ ფერადოვანი ჩოხა გეცვას და სულაც არ იყოს ასე ვთქვათ არასერიოზული ან არავაშკაცური. მე-19 საუკუნიდან ქართველთა ჩაცმულობაში გარკვეული ცვლილებები იწყება. რუსეთის საშუალებით საქართველოში ფართოდ ვრცელდება ევროპული სტილის ჩაცმა და ხურვა. პირველ ხანებში ეს ცვლილება მხოლოდ მასალას შეეხო, შემდეგ კი უკვე ტანსაცმლის ელემენტებშიც გადაინაცვლა. სწორედ ამ პერიოდში ვრცელდება მზანაწარმიც, რომლის პირველი მომხმარებლებიც ქალაქის მკვიდრნი, მაღალი წოდების წარმომადგენლები იყვნენ. როცა კი შემოვიდა ევროპული მოდა, ქართველმა ქალმა დაივიწყა ქართული კაბა. არ შეიძლება ეს მოდის მიმდინარეობასთან შეუსაბამობა იყო, თუ ბევრი სხვა რაღაც პირობები განაპირობებდა ამას, ბევრი სხვა მიზეზები, მაგრამ ეს ჩამოყალიბდა უკვე საუკუნის განმავლობაში. მერე შემოვიდა საცეკვაო კოსტიუმი და ქართველი ქალისთვის ქართული კაბა იყო ძირითადად საცეკვაო კოსტიუმი. თვითონ ალექსანდრე დიუმაწერს მაგალითად, რომ პარიში რაც კი სიახლე არის, ჩვენ აი ერთი კვირა არ ჭირდება რომ ჩამოსულიყო თბილისში, მე გამაკვირო ამან. ესე იგი, თვითონ ის კორსეტები რომ იყო იმ პერიოდში მოდაში, გაკვირდა იმით, რომ ქართველი დიდებული ქალბატონები უკვე აი ამ ყველაფრის
aratu armut gena ar conda, aramed asigur că tu ca irgebne, amas ar nici n-au stromesi cu tapiri spire, pare si cu garco uzilat, cam di trebuie cu culturi smere. Cartuelers, e sunari acusta, mai imediat max roi sunari ardagui cargaus, rom aircios, mistuis misagebi, misi copistuis misagebi, misi zneobistuis, im nebismeri culturidan, caitavisos, cadmutargmnos, da, cartuli gahados. მეცხრამეტე საუკუნის დასაწყისიდან ტრადიციული ქართული სამოსი თითქმის ხრება. ჩვენს ქვეყანაში ფეხს ევროპული მოდა იკიდებს. ამ ფაქტს ჩვენს მიწაზე მყოფი ყველა უცხოელი მოგზაური დანანებით აღწერს. ქართული სამოსის შესახებ უხმასალას გვაწვდის მეცხრამეტე საუკუნის ფოტოგრაფია და საქართველოში მყოფი მოგზაურების ჩანაწერები. 1869 წელს სამეგრელოს ნიკო დადიანის ოჯახს ფრანგი არქეოლოგი და მეცნიერი ჟიულ მურიე სტუმრობდა. 1883 წელს გამოიცა მურიეს წიგნი სამეგრელოს ავტორი ქართველების ტრადიციულ სამოსს და იმდროინდელ ადგილობრივ მრეწველობას აღწერს, თუ როგორ აწარმოებდნენ ქართველები აბრეშუმს და რა ნაჭრები შემოდიოდა ქვეყანაში. Ის აღწერს ქალბატონებს როგორ აცვიათ, აღწერს რომ გლეხების ჩაცმულობა ძირითადად რა თქმა უნდა ძალიან განსხვავდება თავადების ჩაცმულობისგან, მათ ხშირად მათ ტიტანის სამოსი შეიძლება რაღაცა ტილოს ნაჭრები ყოფილიყოს თოკით შეკრული წალზე, რომ თოკი ქამრის მაგივრად. Nu am dat avea de bistanță, am usat actors, da, dar sunt mai tot calbat în așa, tot ce reli peristanță, smeli, titeli ca apa, ocrus peridat, ocrus prada carguli, ce musat smeli, arebi, dar sunt rom, dar trebuie ce am usat ienț, lebitan, da, hlobit, calbat în nebiu, pirate, sobă, sunt importul, nici asta, nici evne, dar că nu properadi, oda, ასევე იაფასიანიც იყო და ხელმისაწვდომი. ჩანაწერებში ფრანგი მოგზაური დანანებით აღნიშნავს, რომ იმ პერიოდში ქართულმა ქალბატონებმა პირველებმა გაიხადეს ეროვნული სამოსი და წითელი კაბა და ქათიბი ევროპიდან, კერძოდ კი პარიზიდან შემოსული კოსტიუმები ჩაანაცვლეს. Ჟიულ მურიე ამასაც აგვიხსენებს, რომ 1858 წელს დავით დადიანმა მოიწვია გრაფი დე როზმურძიუკი, რომელმაც პირველმა დააარსა ძაბსახვევი ფაბრიკა. Ძალიან საინტერესო მურიე წერს, რომ ქალბატონებს დავიდან ქართველებს რაღაც და ამრეზით შეუხედავთ, თუ რას გქონდა ჩამოვიდნენ და ჩვენ უნდა გვასწავლონ და უარი განაცხადეს ფაბრიკაში მუშაობაზე. შემდეგ დედამი დათანხმდნენ, რომ თავის შვილებს აი აქ დაეწყოთ. Ak da etot mushaoba da Murias dalia khatonat tsers rom es fabrika albat ertad-erti fabrika ari soplioshi sadats amdeni lamazi da eset natiptitebiani kalbatoni dabsakhvas. Sul sotahnis in aghmoachines rom am fotoze gamosakhuli qabalakhiani mamakatsi baroni debaia. Jules Murias vizitidan 18 tsilis shemdeg sakartvelos kidev erti frangi mogzauri stumrobs. Tsnobili etnografi baroni debai grafma Sheremetevma Kardenakhshi sakutar mamulshi dapatija. Baroni kartvelebsa da mat qoveldghiur tskhovrebas pirze aghbechdavda. Sakartveloshi qopnis dros debai interesdeba kartuli kostyumit. Tsalke uzghnis fotoebis serias qabalakhebs da aghnishnavs rom qabalakhi starebis zalian bevri manera არსებობს. მოყავს ლეგენდები ჩაცმულობის შესახებ. Ერთ-ერთი ლეგენდა გვამცნობს, როგორ დამკვიდრდა მამაკაცის სამოსი ელემენტი ყაბალახი ქალთა ჩაცმულობაში. Როდესაც რუსეთის იმპერატორმა საქართველოში მოგზაურა, კარდანახში იყო ჩასული. იმპერატრიცა, როგორც ამბობენ, აივანზე გამოსულა საღამოს და შეცივდა. Მასთან ახლა დაღესტნელი პოლკი და პოლკის მეთაურმა თავისი ყაბალახი მიაწოდა იმპერატრიცას და ცნობილია, რომ ხალხი ყოფეს განსაკუთრებით მოსწონებია ყაბალახმოხოული ქალბატონის დანახვა. Და იმპერატრიცამ დაიტოვა ეს ყაბალახი. Baroni განსაკუთრებით განაცვიფრა მეგრელი ქალების თეთრი ფერის ძაძებმა და იმედგაცრუებული დატოვა აფხაზეთში ცხენოსანი ქალბატონების ევროპული ყაიდის ჩაცმულობამ, რასაც დანანებით აღწერს თავის ჩანაწერებში. Მათ მრავალფეროვან ტანსაცმელს შორის განსაკუთრებით განმაცვიფრა რამდენიმე ქალმა, რომლებსაც შავიან თეთრი უხეში ტილოს ფოჩებიანი სამოსი ეცვათ. ეს მეგრელი ქალების ძაძებია. Შავს ზოგადად გლოვისას იცვამენ, თეთრს კი ყვავილით გარდაცვლილთათვის. Ყვავილს მეგრელები ავადმყოფობად ართვლიან, წერდა ფრანგი მოგზაური. ბარონ დე ბაის მიერ ფირზე აღბეჭდილი საქართველო დღემდე საფრანგეთში კებრანლის მუზეუმში ინახება.
მამა მარჯვებული გურულები, იმერელი მეურმე, ჩიხტიკოპიანი ქალები. ქართველები მე-19 საუკუნიდან მხოლოდ მათთვის დამახასიათებელი გარეგნობითა და ჩაცმულობით პირზე იმ დროის ფრანგმა ფოტოგრაფმა ჟან რაულმა აღბეჭდა. ეს სურათები იმ ალბომის ნაწილია, რომელიც რუსეთის საიმპერატორო კარმა ირანის შაჰ ნასერ ოდინს მიართვა. Ფოტოალბომი დღემდე ხელუხლებლად ირანში გოლესტანის სასახლის მუზეუმის არქივში ინახება. ფოტოებზე ირანული წარწერები კი თავად შაჰის ხელითაა გაკეთებული. ჟან რაულმა სახელი ეთნოგრაფიული ფოტოებით გაითქვა. საქართველოში გადაღებულ რამდენიმე ფოტოს პარიზის გამოფენაზე პრიზიც აქვს აღებული. ჟან რაულის ფოტოობიექტივში იმ დროის ქართველი ებრაელებიც მოხვდნენ. მის მიერ ფოტოებზე აღბეჭდილ პირთა სამოსის ნაკარგები და გაფორმება დღემდე შემონახულ ეთნოგრაფიულ მასალას კიდევ უფრო ამდიდრებს. ფოტოებზე დაკვირვებით მკვლევარებს საშუალება აქვს ზუსტად დაადგინონ ამა თუ იმ კუთხის წარმომადგენელთა კოსტიუმის ნაკარგობა, სამოსის მასალა, იმ პერიოდში ყაბალახის მოხვევისა და ტარების წესიც. 1912 წელს მეფის რუსეთმა საქართველოში ატლასზე სამუშაოდ გერმანელი მხატვარი მაქს ტილკე მოიწვია, რომელიც კავკასიელი ხალხის სამოსის შესწავლაში ჩაერთო. მხატვარი განსაკუთრებით მკვეთრსა და სახასიათო ნიმუშებს არჩევდა, რათა აღმოსავლური კოსტიუმის მთლიანი და რეგიონულად მოდიფიცირებული სურათი ეჩვენებინა. Ის რომ საქართველოსთვის ჭრელი და არა თალხი ფერის სამოსი იყო დამახასიათებელი გერმანელი მხატვრის ნახატებით დასტურდება. Staria ის მოსაზრება, როდესაც ფიქრობენ, რომ საერთოდ საქართველოსთვის ან კავკასიისთვის უფრო მუქი ფერი არის დამახასიათებელი. ეს ნათლად ჩანს ტილკეს ნახატებში, ეს ნათლად ჩანს ასევე პროკუდინგორსკის მიერ გადაღებულ ფერად ფოტოებში. ასევე ალბათ საინტერესო არის იტალიელი მოგზაური ქალბატონის კარლა სერენას ჩანაწერი. Კარლა სერენა საქართველოს პირველად 1875 წელს ეწვია. ქართველების სტუმარმა სპინძლობით მოიხიბლა და მათ შესახებ ფრანგულ ჟურნალში მსოფლიოს გარშემო რამდენიმე სტატია დაბეჭდა. Იგი ადგილობრივი მოსახლეობის ჩაცმულობას, წესჩვეულებებს, ტრადიციებსა და ეკლესია-მონასტრების საგანძურს აღწერდა. კარლა პირველი ფოტოგრაფი იყო, რომელმაც უნიკალური კადრები აფხაზეთის ტერიტორიაზე გადაიღო. იმერეთის ბაზარში წერს, რომ უნდოდა შეეძინა ნაჭერი თავისი კაბისთვის. ისეთი ფერთა გამა იყო, ისეთი არაბესკებითა და ყვავილებით მოხატული ნაჭრები იყო, რომ ევროპელი ქალბატონი განცუფრებული დარჩა და თქვა, რომ ერთდროს ესე ჭრელ კაბას ვერ ჩაიცვამდა და როგორც იქნა ბედნიერია იმით, რომ მიაგნო რაღაც ესეთი ნეიტრალური ფერის ნაჭერს. მე-20 საუკუნის დასაწყისში ჩაცმულობაში ცვლილებები პირველ რიგში ბარის მოსახლეობას შეეტყო. ქალაქური ტიპის დასახლებებსა და ქალაქებში ევროპული ტანსაცმლის მკერავები ჩნდებიან. ამის პარალელურად კი მცირდება ჩოხა ახალუხის მკერავთა რიცხვი. სოფლის მოსახლეობამ ჩოხის ნაცვლად რუსული მაზარა, სამხედრო ტანსაცმელი ჩაიცვა. მიუხედავად ევროპული მოდის სტილის გავრცელებისა, საქართველოს მოსახლეობის ფართომასები ძველებურად ქართულ ტრადიციულ სამოსს ატარებდნენ. Წარსულის გაღვიძება 21 საუკუნეში. Სწორედ ასე შეიძლება ვუწოდოთ პროექტს, რომელიც კომპანია სამოსელმა პირველმა 3 წლის წინ მკვლევარებთან და მეცნიერებთან ერთად წამოიწყო. კოსტიუმები მუზეუმებსა და საცავებში, კერძო კოლექციებსა და ისტორიულ ფოტომასალებში დაცული დეტალების მიხედვით იკერება. მათზე დატანილი აქსესუარებისა და სამშვენისების ასლები კი საუკუნეებს ითვლის. უმთავრესი აქ აზრი იყო, რომ ჩვენ შეგვენარჩუნებინა და აღგვედგინა ის გაწყვეტილი ჯაჭვი და გარკვეულწილად ის დანაკლისი, რაც მე-20 საუკუნემ ესე ძალადობით მოახდინა ქართულ სამოსზე. გაწყვეტილი ჯაჭვის აღდგენის სურვილმა ალბათ გაამართლა. საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე დაინტერესდა ეროვნული კოსტიუმით, თუმცა წარმოიშვა ახალი ტენდენცია. ქალბატონებმა მამაკაცის ჩოხა და სამოსის აქსესუარები აიტაცეს. თანამედროვე საზოგადოებაში გაჩნდა მოთხოვნა ავანგარდული სტილის თუ ფერადი ჩოხების შექმნისა, თუმცა კომპანია სამოსელი პირველი მსგავს შეკვეთებზე უარს ამბობს. სამაგიეროდ მამაკაცის საბრძოლო დანიშნულების ფაფანაკი უკვე თამამად დამკვიდრდა კომპანიის ქალთა კოსტიუმების კოლექციაში. Მე გულიმწყდება ხშირად მოდიან გოგოები, ლამაზესი გოგონები და აი ჩოხა უნდათ და როდესაც არის ესეთი არჩევანი კაბების და ესეთი
Braval Peruani, Sacirvari, Adamiani, Romili, Samas, Movir Gepstamis, popularizarea Smuachtens, Čoham, Šemtchovaš, Mitumetes, Masre Bisiar, Sroma, Titan, Konfiguracii, Agebulebis, Mama Kacistui, Agankutnuli, Amis Berket, Sruli, Romšena, Kontrolo, Araris, Aris Magazie, Čoham, Mova, Mandilos, Andešeidzen, Rogorunda, Kontrolo, Armesmis. Amito, Amis, Asiut, Sruli, Pasuhi, Gebulebis, Čoham, Eravi, Gepto, Bralot, Amis, popularizarea Sac. Moveri debit. Ის არის მამაკაცის ფაფანაკი, აქსესუარი, რომელსაც უფრო დასავლეთ საქართველოში იყენებდნენ და გამოიყენებოდა ქვის სროლისთვის. 21 საუკუნეში სამოსელმა შემოიტანა ქალის ფაფანაკი, რომელიც კეთდება თავზე და არის თანამედროვე აქსესუარი. Დღევანდელ ქალბატონებს სამოსელი პირველი ისეთ კოსტიუმებს თავაზობს, რომელიც ყოველდღიურობისთვის მოსარგებია. Ჩვენ ის სიძველე გამოვამჟღავნეთ და Amu gamu am zeurut. Iu omosazreba tu ai mholud am mholud garco uli perebi unda copiliko cartuli samos. Iseset beurger arda dast urda imitoro muzeum si dakota sus khasurati beurat mraval perovani vidre chuen velodit. Aiseti sa intereso ram agmoacina masala. Tavari arisrom ratsu pro ahlos etsnobit ratsu pro grmat shedihar am sam aroshi mitu pro tasats eri izdeba da mitu pro metia gasaketebeli. Მეოცე საუკუნეში კომუნისტებმა ქართული ტრადიციული კოსტიუმი ძველი საზოგადოების სიმბოლოდ გამოაცხადეს. ჩოხა მხედარი ჩიხტიკოპიანი და სარტყელ გულისპირიანი ქალბატონი ძველი თავადაზნაურობის ფუქსავატური ყოფის სიმბოლო გახდა. ტრადიციული ტანსაცმელი სამხედრო კიტელიანმა მეორე მსოფლიო ომში გამარჯვებულმა ორდენების დამშვენებულმა ვაჟკაცებმა და მშრომელმა კოლმეურნე ქალბატონებმა ჩაანაცვლეს. Წელიწად ნახევარია მკვლევარები მაღალ პოლიგრაფიულ ბროშურაზე მუშაობენ. Ქართული ტრადიციული ტანსაცმელი, გამოცემა რომლის მიზანიც ახალგაზრდა თაობისთვის ძველი ტრადიციული სამოსის უკეთგაცნობა. ბროშურა ძველი ფოტოებითა და სამუზეუმო ექსპონატების ასლებით იქნება დასურათებული. Პარალელურად კომპანია სამოსელი პირველი მეორე გრანდიოზულ კოლექციაზე მუშაობს. Ძველისა და ახლის სინთეზი ეროვნულ სამოს 21 საუკუნის ისტორიაში აქცევს. Ჩვენ ბევრი გძრახავს რომ რაღაც გარკვეულწილად ისტორიის საპირისპიროდ მივდივართ, იმიტომ რომ ეს სამოსი უკვე წარსულია და რაღაც ხელოვნურად გაცოცხლება ამისი ვერ გამოიტანს კარგ შედეგებს. Ესე იგი, რადგან ტრადიციული ხარ აუცილებლად თანამედროვეობას უპირისპირდები, ესე არ უნდა იყოს. Რაც ცვლილებებს მოიტანს საზოგადოების მოთხოვნა და ყოფა აქვს თუ არა მომავალი ეროვნულ სამოს ჩვენს ყოველდღიურობაში. Ქართული ეროვნული სამოსის განვითარების ჩარხი ჩვენს ეპოქაში ნელ-ნელა კვლავდა ტრიალდება.